ჩვენი ორგანიზაციის დამკვირვებელი, სამი დამკვირვებელი ყოფება, ორი განმხურის, ჭიხაშკარის ორივე უბანზე და ერთი განმხურში, ასევე გარეთ პერიმეტრსაც ვაკვირდებით. ჯერჯერობით რაიმე სახის მნიშვნელოვანი დარღვევა ჩვენს დამკვირვებლებს არჩევნ უბნებზე არ დაგვიქცევია. შეიძლება ითქვას, რომ არჩევნები ჭიხაშკარის ორს და განმხურის ერთ უბანში შვიდ თარებაში მიმდინარეობს და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ხმის დათვლის პროცედურაც, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია, როგორც ხმის მიცემის პროცედურა, შვიდ გარემოში და შვიდ თარებაში წარიმართოს. თქვენ დაესწრებით ხმის დათვლის? ჩვენი დამკვირვებლები სამივე უბანზე დაესწრებიან ხმის დათვლის პროცედურას და ისინი მნიშვნელოვან როლს შეიტანენ იმაში, რომ შვიდ თარებაში წარიმართოს და არ შეეშალოს ხელი კომისიის წევრებს ამ ხმის დათვლის პროცედურაში.